მე ზუმთო სული ჩამდგმელო ხარეო შენი ვარ შენთვის მოგდები შენზე მგლოვიარეო დარდგამდირა მოგწოთა ზეკალთა დამაფარეო და რომ მოგდები გასწონდეს ლანდები დავიფარეო. სწორედ ასე დიდი აკაკის სიტყვებით დავიტირებთ მას, ვისაც თავად აკაკი წერეთელმა საქართველოსთვის მეორე დიმიტრი თავდადებული უწოდა. ვინც სიმართლით და პრინციპულობით უამრავი მაგალითი დაგვიტოვა და მთავარ შეკითხვაზე პასუხი. როგორია სამშობლოსთვის უანგარო სიყვარული, ერთგულება და პასუხისმგებლობა. მან ნამდვილად იცხოვრა ასე: შენი ვარ, შენთვის მოვკვდები, შენზე მგლოვიარეო. ივანე მაჩაბელი ქუჩაში გამოვარდა და ხმამამ მოყუროდა მოკლეს დიმიტრი ყიფიანი მოკლესო. ნერვიულობთ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა დიდია, იმიტომ რომ წმინდანზე ვლაპარაკობთ. მან ჯერ იწამა და მე ეწამა სამშობლოსთვის. ნიკოლოზ წულუკიძისთვის ეს კიდევ სხვა გამოწვევა. მაყურებელი სადღაც შორს მე-19 საუკუნეში წაიყვანოს და დიდი ხნის წინ, კარგად მივიწყებული და უფრო მეტიც, სრულიად უცნობი ამბები მის თვალწინ ერთ სცენაზე რეალობად აქციოს. ხო, არც მე ვიცოდი, რომ წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება მის დაწყებულია. ისტორიის მძიმე და გაბნეული ფურცლების მთავარ მთხრობელად იქცეს. ალბათ ამიტომაც არის, რომ დღეს ფარდის გახსნამდე სცენის მიღმა ყველგან აღელვებული სიჩუმეა. დღეს ყველა მიცის, რომ თითოეულ ფრაზაში დიდი ისტორია და სინათლეც, ქართული სიტყვისთვის მებრძოლის, ვინც საკუთარი კეთილდღეობა პირდაპირ მნიშვნელობით სამშობლოს მომავალს შესწირა. ილია ჭავჭავაძე მასზე თქვა, დიმიტრი ყიფიანი ჩვენი თაობის ხუროთმოძღვარია. დიმიტრი ყიფიანი იყო კაცი, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა ჩვენს ქვეყანას და ალბათ ამ მოწამეობრივი ცხოვრების გამო მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა. გადასახლებაში უთქვამს, რომ მეშინიაო, რომ ჩემი ძვლები ჩემს მიწას არ მიაბარონო და ჩემს მიწას მიაბარეო. დედაშვილობამ დოსახო, ჩემს მიწას მიაბარეო, საფილს მე ზუმთო შემოთავაზო. როცა საღამოს მთავარ გმირს დიმიტრი ყიფიანის შესახებ აქამდე არ მოსმენილი ამბების მთხრობელს მაყურებელი სცენაზე ელოდება, ის კარს მიღმა ყველას უნთქვას გრძნობს. მერე კი ყველაზე საპასუხისმგებლო პირველი სიტყვით არა სცენაზე პირდაპირ მაყურებლის შუაგულში ჩნდება. სამომშვიდობის ხალხობრივი გადაწყვეტილება მოგესალმებით ყველას და მომოს მიწაზე. დაარსა პირველი საზოგადოებრივი ბიბლიოთეკა, დაარსა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, დაარსა დრამატული საზოგადოება. ერთი საღამო არა, ალბათ 10 საღამო არ ეყოფა, რომ ჩამოვთვალოთ რა გააკეთა დიმიტრი ყიფიანმა საქართველოსთვის. და სამწუხაროდ 90% შესახებ მაყურებელმა არაფერი არ იცის. და როგორი კაცი იყო, იცი, აი სიგარას ეწეოდა, ბილიარდს თამაშობდა, პრეფერანსი უყვარდა, უკრავდა ვიოლინოზე, პირდაპირ არჩევდა ნოტებს ფორტეპიანოზე მის საყვარელ კლასიკოსებს, როცა უკრავდა, ცეკვავდა არაჩვეულებრივად მაზურკას და პოლონეს. აქ თითქოს ყველა თავის როლშია და მაინც პირველად ყველა დიდი ისტორიის მონაწილეა, თავარი გმირიც. მაგალითად, სცენაზე ჩნდება ახალგაზრდა დიმიტრი ყიფიანი. 16 წლისა საბუთები რომ გადაუკეთეს, თითქოს 20 წლის იყო და გიმნაზიის მასწავლებლად რომ დაამტკიცეს. ამბის თხრობას განაგრძობს დიმიტრი ყიფიანის რძალი ნინო ტატიშვილი ყიფიანი, დიდი ქართველის ცხოვრების მემატიანე. და ჩნდება აკაკი წერეთელიც. მსახიობის სცენაზე მაყურებლის თვალწინ რომ გარდაისახება მგოსნად. პატრიოტული კაცი და დაუცხრომელი მოღვაწე. ყოველთვის ჩვენ საღამოებს აქვს ესეთი სპექტაკლის სახე. ყოველთვის ამას ვცდილობთ ხოლმე, რომ მეტად საინტერესო იყოს მაყურებლისთვის, უფრო სანახაობრივი იყოს, უფრო ქმედითი იყოს. ძალიან პატარა იყო, როდესაც დაობლდა. მამობა უფროსმა ძმა ქაიხოსრო იკისრა. სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწის, პუბლიცისტის, მთარგმნელის, დიმიტრი ყიფიანის ცხოვრების თითოეული ეპიზოდის თანამონაწილეები ვხდებით.
ჩვენს თვალწინ იცვლებიან გმირები და ვხდებით სტუმრებიც დიმიტრი ყიფიანის სახლში, საიდანაც გამუდმებით ქართული სიმღერა ისმის. სიყვარული ქონდა რაღაც გასაოცარი, ცოლი, არასოდეს არ ეტყოდა დიმიტრი, დაუძახებდა ღვთაებრივო დიმიტრი. აი ასეთი ურთიერთობა ქონდა. საღამო თითქოს სხვანაირად დამეგობრება ჩვენი ქვეყნის ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პერსონაჟთან. ამ დრომდე უცნობი ამბებით, საქმით, ღვაწლით, ნებისყოფით და ხასიათით. ლეო ქიაჩელმა დაწერა ასეთი სიტყვები. ახალი საქართველოს იმედებისა და რწმენის სათავე ჭეშმარიტად დიმიტრი ყიფიანია, იმიტომ რომ ახალი საქართველო უნდა შვას არა თეორიებმა, არამედ ნებისყოფამ და ხასიათმა. და აი მართლაც ნებისყოფამ და ხასიათმა გადაარჩინა საქართველო და ეს სიტყვები ლეო ქიაჩელის აღმოჩნდა წინასწარმეტყველური. იყო საოცრად ნოვატორი დროისთვის, ძალიან პროგრესული ადამიანი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა ხალხმა გაიგოს ის დიდი ღვაწლი და ის დიდი საქმეები, რაც დიმიტრი ყიფიანს აქვს საქართველოს წინაშე. თეატრის სცენიდან დიმიტრი ყიფიანის ისტორიის თხრობა ალბათ ყველაზე სიმბოლურია. ის ქართული მუდმივ მოქმედი თეატრის დაარსების ერთ-ერთი მთავარი ინიციატორია და ის, ვინც არასდროს გამხდარა თეატრის დირექტორი. თეატრს ჩაუდგეთ სათავეში. დიმიტრი გიორგი ერისთავსაც და ილია ჭავჭავაძესაც უარი უთხრა. ისეთი ავტორიტეტი ქონდა დიმიტრი ყიფიანს, რომ უდიდესი თანხა იმ დროისთვის 80,000 მანეთი მოაგროვა. სახელმწიფომ კიდე დაუმატა და 5 სხვადასხვა წესდება დაწერა ბანკის ფუნქციონირებისათვის. და აი ამ ყველაფრის მერე დაიწყო ილიამ ბანკის შექმნაზე ზრუნვა. და ჩვენ ეს ყველაფერი დავივიწყეთ. დაგვავიწყდა, რომ ეს კაცი ამ ყველაფერს აკეთებდა. ჟურნალისტის კარით დაწყებული და დრამატული საზოგადოებით დამთავრებული. ამიტომ მომინდა, რომ აი ეს ყველაფერი მოგვეყოლა მაყურებლისთვის და სწორედ დღევანდელ დღეს 24 ოქტომბერს, როცა ის სიკვდილით დასაჯეს, კი რა მოკლეს, მოწყალოდ მოკლეს. აკაკის უწერია ის ტვინი გადმოამთხვიეს, რომელიც საქართველოზე ზრუნავდა და იმ გულზე დაუკრიფეს ცივი ხელები, რომელიც სამშობლოსთვის ზგერდა. მოსაყოლი კიდევ ძალიან ბევრი აქვს, თანაც ჩვეული ოსტატობით და ხელწერით. დიმიტრი ყიფიანის ცხოვრების დასასრული, ქალაქში ელვასავით გავრცელებული შემზარავი ამბავი, ეკლესიიდან ეკლესიაში გადატანილი პანაშვიდი და ილია ჭავჭავაძის თვალზე ორი დიდი წრემლის ამბავი. როცა ეგზარხოსმა პავლემ დაწყელა საქართველო, ვერავინ ვერ გაბედა, რომ დაეცვა ჩვენიერის ღირსება. ერთადერთი იყო დიმიტრი ყიფიანი, რომელიც გამოვიდა და პასუხი მოთხოვა ეგზარხოს, რის გამოც გადაასახლეს და მოკლეს და როგორ მოკლეს, რომ პირდაპირ რკინის კეტი ჩაარტყეს თავში და სიცოცხლის გამოასალმის კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება საქართველოსთვის ცხოვრობდა და ზუსტად იცოდა, რომ მისი ცხოვრება მკვლელობით დამთავრდება. დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი ადამიანი არის, ვინც საქართველოსთვის ესე თავი დადო და ისევ არ ვიცით, ისე როგორც საჭიროა და მე პირადად აი რო გავეცანი უკვე ამ კაცის ცხოვრებას და მოღვაწეობას, როგორც იტყვიან, კიდევ უფრო სხვანაირად მოვინდომე მე თვითონ, რომ გუნდი წარმოჩენილიყო, ლექციების წაკითხვამაც მომიწია, ვთქვათ, გუნდზე. ამაზე უფრო მნიშვნელოვანი რა ვიცი, რა უნდა იყოს, ეს სულიერი საკვებია, რაც ყველაფერს ფარავს და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი საღამოები უნდა ჩატარდეს ესეთი. დიმიტრი ყიფიანი ჩვენი ისტორიისთვის უდიდესი სახელი მართლაც პირველ მერცხალს გავდა. გაზაფხულს რომ ვერ მოესწრება, თუმცა მაინც პირველ მახარებლად რომ დარჩება. გაზაფხული კი მაინც რომ მოვა, მაინც რომ მოიყვანს, იმიტომ რომ იცხოვრა ისე როგორც აკაკი წერეთელმა დაუწერა. საფიუ, მე ზუმსტო, თული სამგმელო ხარეო, შენი ვარ, შენთვის მოგდები, შენზე ზრუნავები.
ულოცავთ შესანიშნავ წარმატებას. ეს არის ის საქმე, რომელიც უნდა კეთდებოდეს და კიდე კაი რომ ნიკოლოზი ამას აკეთებს, იმიტომ რომ ბევრი მივიწყებული სახელი სცენაზე გააცოცხლა და მომავალში დარწმუნებული ვარ ასე წარმატებით მე ძალიან გააგრძელებს. მიხარია რომ ამ წარმატების გაგრძელებას ხელს უწყობს აუდიტორია, იმიტომ რომ სულ აშლაკია მსგავსი ტიპის ღონისძიებაზე, რომელსაც ნიკოლოზი გეგმავს და წარმატებით ასრულებს და ეს არის დასტური იმის, რომ ხალხს ნამდვილად ჭირდება ზუსტად ამ ფორმით და ასე მიიღოს უმნიშვნელოვანესი და ყველაზე ღირებული ინფორმაცია ჩვენი საქართველოს ისტორიის სხვადასხვა პერიოდიდან და ამ შემთხვევაში ეს იყო დიმიტრი ყიფიანი. ჩვენი მილოცვა ნიკოლოზ და მთელ შემოქმედებით